ამ ბოლო დროს, რასაც საუბრობ, ყველაფერი ეხება ხოლმე მე-20 საუკუნეს. იქ მოგზაურები ასე შემდეგ და ეს ძირითადად მაინც მე-20 საუკუნეში უტრიალებ და შეიძლება ადამიანს გაუჩნდეს შეკითხვა, რომ რა მოხდა ამისთან ამ მე-20 საუკუნეში, რატო არის ეს პერიოდი ესეთი მნიშვნელოვანი. მარტო იმიტომ, რომ ჩვენი უახლესი წარსულია, თუ კიდევ სხვა რამეები, სხვა მიზეზები განაპირობებს ამას. ერიკ ჰობსბაუმმა მე-20 საუკუნეზე დაწერა, რომ მოკლე არისო. გასაგებია ის, რასაც გულისხმობდა და ამ ნაწილში შეიძლება ბატონ ჰობსბაუმს დაეთანხმო, მაგრამ კიდევ არის ერთი ისტორიკოსი, რომელმაც უпроსტად ინტელექტუალი, რომელმაც ძალიან საინტერესო რამე დაწერა, ეს არის პატრიკ ოურჟენდნიკი, რომელმაც დაწერა ევროპეანა და რომელიც მოკლედ აღწერს ისტორიას და აქვს სატირულად აქვს ეს ყველაფერი აღმოცენებული, ანუ ის ამბობს, რომ აი როგორ კაცობრიობამ გამოიგონა წყალბადის ბომბი მაგალითად და ეს აღნიშნეს დიდი ზარზემით, მაგრამ ყველას დაავიწყდა, რომ წყალბადის ბომბს არანაირი სიკეთე არ მოაქვს ადამიანებისთვის, ამას მოაქვს მხოლოდ სიკვდილი და ასე შემდეგ. მაგალითად იყო ბევრი ომები და ამის გამო გამოიგონეს სხვადასხვა ტიპის პრეპარატები, ტკივილგამაყუჩებლები, პენიცილინი და ასე შემდგომ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ომია კარგი და ასე შემდგომ. ანუ ეს ძალიან ცინიკურად განიხილავს ამ ყველაფერს და ამ პერიოდში, რასაც ისტორიაზე ფიქრისას მივხვდით, რომ აი რატო არის ეს მე-20 საუკუნე საქართველოსთვის მნიშვნელოვანი, ამაზე რომ ვილაპარაკოთ, ან შეკითხვაც დავსვათ, მოდით ესე ცინიკურად, რომ რა იყო მე-20 საუკუნე საქართველოში, ან არის თუ არა ის მოკლე ჩვენთვის. პირველ ყოვლისა დავიწყოთ იმით, რომ არც ერთ სხვა საუკუნეში არ შექმნილა იმდენი წერილობითი, ზეპირსიტყვიერი, აუდიო-ვიზუალური წყარო თანამედროვე ყოფის შესახებ, რამდენიც შეიქმნა მე-20 საუკუნეში. ანუ თუ შუა საუკუნეებში ყოველთვის წყაროების ნაკლებობა, ისტორიკოსები იტანჯებიან, რომ არა აქვთ ბევრი ინფორმაცია ამა თუ იმ დეტალებზე, მე-20 საუკუნე ისტორიკოსებისთვის მეორე მხრივ არის თავსატეხი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წყაროა, ძალიან ბევრი ინფორმაციაა და ის მოვლენა, რაც საქართველოში შეიძლება იყოს შეფასებული ამგვარად, სხვადასხვა წყაროებში, უცხოეთში, მაგალითად, ფრანგულ ან ინგლისურად გამომავალ ჟურნალში იყო შეფასებული სრულიად სხვადასხვანაირად. ამიტომ დიდი ჯაფა ადგათ მე-20 საუკუნის ისტორიკოსებს. მაგრამ არის რაღაცები, რაც შეგვიძლია ესე ვიმჟელოთ, ვილაპარაკოთ და მთავარია, რომ თქვათ, რა მოხდა მე-20 საუკუნეში საქართველოსთვის. პირველ რიგში, რადგან საქართველოზე ვლაპარაკობთ, ვთქვათ, რომ საქართველომ ორჯერ გამოაცხადა დამოუკიდებლობა მე-20 საუკუნეში, ხო? ერთი არის 1918 წელს და მეორე არის 1991 წელს. ანუ ერთ საუკუნეში ორჯერ საქართველო ეცადა, რომ ყოფილიყო საერთაშორისო ურთიერთობების სუბიექტი. ამავე საუკუნეში საქართველოში ორჯერ მიიღეს ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, ეს არის საქართველოს კონსტიტუცია, ის რაც ქვეყნის არსებობას განაპირობებს და რაზეც უნდა იდგეს წესით და რიგით ქვეყანა და მისი სამართლებრივი სისტემა, ყოველდღიური ცხოვრება და დანარჩენი ყველაფერი. ეს დიდი მოვლენაა. აქამდე საქართველოს კონსტიტუცია არასდროს არ ქონია და ამ საუკუნეში ესეთი დიდი ამბები მოხდა. გარდა ამისა, რასაკვირველია, ამ საუკუნეში ომებს, ოკუპაციას, ანექსიას და დანარჩენ ამბებს ვერ გადაურჩა საქართველო, მაგრამ მე ამაზე არ მინდა ვისაუბრო, მე მინდა ვისაუბრო იმაზე, რაც აი ყოველდღიურ ცხოვრებაში მოხდა და რომელიც ჩვენ თვალი გვაქვს შეჩვეული, მაგრამ რეალობაში დიდი ამბები იყო. პირველ რიგში საქართველოში შეიქმნა მე-20 საუკუნეში ახალი ინფრასტრუქტურა. ეს რას გულისხმობს, რომ თუ მე-19 საუკუნეში რუსეთის იმპერია ორიენტირებული იყო იმაზე, რომ საქართველოს ინფრასტრუქტურა ყოფილიყო სამხედრო დანიშნულების, მე-20 საუკუნეში ინფრასტრუქტურა ხშირად შეიქმნა იმისთვის, რომ სოფლები დაკავშირებოდა რაიონულ ცენტრს, რაიონული ცენტრი დაკავშირებოდა უფრო დიდ საგზაო მაგისტრალს და ასე შემდეგ. ანუ მოხდა საქართველოში იმ გზების
მშენებლობა, რომელსაც ჩვენ თითოეული ჩვენგანი ვიყენებთ სადღაც გადაადგილების დროს და რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ამ კუთხით ალბათ ცალკე უნდა გამოვყოთ გზის მშენებლობა სვანეთში, ზუგდიდიდან, როდესაც სვანეთი დაუკავშირდა ზუგდიდს და შეიქმნა სამაგრელო ზემო სვანეთის მხარე და ეს მნიშვნელოვანი ამბავია. ზუსტად ამ გზამ განაპირობა მსგავსი ადმინისტრაციული ერთეულის შემდგომში შექმნის საფუძველი. გარდა ამისა, სვანეთთან ერთად ბარემ უნდა ვთქვათ, რომ მნიშვნელოვანი გზა არის, ეს არის აჭარის სხვადასხვა ხეობების დაკავშირება უკვე ბათუმთან, ქობულეთთან და ასე შემდგომ და ეს გზები ზუსტად ამ დროს შენდება, იმიტომ რომ ის ეთნოგრაფიული მასალა, რომელიც ბათუმის ნიკო ბერძენიშვილის ისტორიის ინსტიტუტშია დაცული, იმაზე მიუთითებს, რომ ადრე გზები სხვანაირად იყო მოწყობილი და ეხლა ეს გზები, ასე ვთქვათ, შავი ზღვისპირა, ცენტრალური გზა შავი ზღვისპირას ჩამოვიდა და შავ ზღვას გაუყვა. ვერსად ვერ გავუვალთ ისეთ მნიშვნელოვან გზას, როგორიც არის თუშეთში მიმავალი გზა, იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა სამხედრო დანიშნულებისთვის შეიქმნა, მაგრამ უკვე შემდგომში ადამიანები ამას ვიყენებთ ჩვეულებრივად და ასევე ახალი გზები შეიქმნა ცალსახად აფხაზეთში. ეს მხოლოდ ესე მოკლედ რო ვთქვათ, აღარაფერს აღარ ვამბობ ჯავახეთის გზებზე, სამცხეს გზებზე და ასე შემდგომ. ეს ყველაფერი შეიქმნა მე-19 საუკუნეში. აგრეთვე ამავე პერიოდში რკინიგზა, რომელიც მიდიოდა ბათუმამდე და ფოთამდე, ეს რკინიგზა დაუკავშირდა უცებ აფხაზეთს და ამიტომ ეს მთელი საქართველოზე გამავალი რკინიგზა, რასაც ამიერკავკასიის რკინიგზის ხაზი ეწოდა, არა მარტო ერთი მხრიდან მოხდა ჩრდილოეთი კავკასიის რკინიგზისთან დაკავშირება, არამედ ორი მხრიდან, რაც ესეთი დიდი წრე შექმნა ამ რკინიგზის ინფრასტრუქტურის, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ამბავი იყო, იმიტომ რომ ამას სრულიად სხვანაირად გარდაქმნა აქაური ამბები. და მნიშვნელოვანი არის ისიც, რომ მე-20 საუკუნეში ამაზე ბევრს ზრუნავდა 1918-21 წლის მთავრობა, საბჭოთა ხელისუფლებამ მათი მიერ შექმნილი ინფრასტრუქტურაზე უკვე საკუთარი პოლიტიკის გატარება დაიწყო, მაგრამ გააგრძელა ეს პოლიტიკა, ეს არის წერა-კითხვის გავრცელება საქართველოში, განათლების გავრცელება, რამაც რა თქმა უნდა ძალიან ფართედ გავრცელდა, ისევე როგორც მთელს მსოფლიოში და ჩვენ მივიღეთ სრულიად წერა-კითხვის მცოდნე საზოგადოება, მაშინ როდესაც მე-19 საუკუნეში წერა-კითხვის მცოდნეთა დონე 12% იყო თბილისისა და ქუთაისის გუბერნიებში. ანუ ესეც მოხდა მე-20 საუკუნეში და მე მგონი პატარა ამბავი ეს არ არის. გარდა ამისა, მე-20 საუკუნეში მნიშვნელოვანი ამბებიც მოხდა, იმიტომ რომ საბჭოთა ხელისუფლებამ მთლიანად საბჭოთა კავშირის მოდერნიზება დაისახა მიზნად. ეს მოდერნიზება ზოგიერთს მაინც კეთილი საქმე გონია, ზოგს სხვა რამე გონია, მაგრამ მოდერნიზება აპრიორულად გულისხმობს როგორც რეპრესიებს, ისე რაღაც სფეროების განვითარებას, ამიტომ ტერმინი მოდერნიზება უნდა მივიღოთ როგორც ისტორიული განზომილება და არა შავსა და თეთრ შორის ძიება. ამიტომ მე-20 საუკუნეში მაგალითად საქართველოს არასდროს არ ყოფილა ამდენი პატიმარი, რამდენიც მე-20 საუკუნეში ყავდა. იმიტომ რომ მანამდე სისხლის სამართლის, სამოქალაქო სამართლის და ადმინისტრაციული სამართლის სისხლის სამართლის კოდექსები განსხვავებულად მუშაობდა. მე-20 საუკუნეში ყველაზე ბევრი პატიმრობის ხანაა. გარდა ამისა, თუ მაქამდე მე-19 საუკუნეში მაგალითად რუსეთის იმპერიაში პატიმრებს ცდილობდნენ, რომ ციხის გარეთ გაესახლებინა და ძირითადად გადასახლება უფრო თავისუფალი სტილის იყო, ცხოვრობდნენ სოფელში და სოფლიდან გასვლის საშუალება არ ჰქონდათ. მე-20 საუკუნეში საბჭოთა ხელისუფლებამ შექმნა შრომაგასწორებითი კოლონიები, რაც გულისხმობს იმას, რომ პატიმარს უნდა საკუთარი შრომით გამოეწყიდა მისი დანაშაული. და ამ შრომის გამოსყიდვა ხდებოდა ხშირად სხვადასხვა ინფრასტრუქტურული თუ სამეურნეო მნიშვნელობის ან ინდუსტრიის მნიშვნელობის რესურსებზე მუშაობით. ანუ ამ კუთხით მინდა
გამოვყო მაგალითად ჩაის პლანტაციები, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში ქართული ჩაი საკმაოდ ძლიერი ინდუსტრიის ღერძი იყო და ჩაის პლანტაციების გაშენება არ არის ესეთი მარტივი, იმიტომ რომ ეს არის კავშირში ბუნების ჩარევასთან, ამოშრობასთან, ჭაობების, ნიადაგის მომზადებასთან, მექანიზაციასთან და ასე შემდგომ და ბევრ ადგილას ჩაის პლანტაციები თუ უმრავლეს ადგილას არა, ზუსტად აი შრომაგასწორებითი კოლონიების საშუალებით მოხდა. ანუ პლანტაციებს აი მძიმე სამუშაოს ასრულებდნენ პატიმრები. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს, რომ მათ აგრონომიული ფუნქცია ეკისრებოდათ ან დაგეგმვის ფუნქცია, იქ სადაც ფიზიკური ძალა იყო საჭირო, ამას ზუსტად ისინი აკეთებდნენ. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, მე-20 საუკუნე არის ელექტროფიკაციის საუკუნე. თუ მე-19 საუკუნეში ეს ელექტროდენი ძალიან დიდი ფუფუნება იყო და მე მახსოვს ერთ-ერთი ჩანაწერი, როდესაც ბაქოში ტაგიევების სასახლეში აინთო ელექტროშუქი, ეს იყო დიდი სენსაცია, რომ რამხელა კომფორტია. დღეს, რა თქმა უნდა, ჩვენ ეს ყველაფერი ძალიან ისე გვაქვს და ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების წესია, მაგრამ ერთი საუკუნის წინ, ან ერთი საუკუნის და რამდენიმე ათეული წლის წინ ეს ფუფუნებაც იყო და ვერავის ვერ წარმოედგინა, რომ ესეთი რამე შეიძლება ყოფილიყო, ამიტომ მე-20 საუკუნეში მოხდა ეს ზუსტად ელექტროფიკაცია საქართველოსი შესაბამისი ინფრასტრუქტურით. აგრეთვე ეს ზაჰესი, რომელიც თბილისთან ახლოს მდებარეობს, რომლის მთავარი იდეაც ის იყო, რომ თბილისი უნდა უზრუნველყო ელექტროფიკაციით, უნდა ვახსენოთ, რომ ესეც შრომაგასწორებითი კოლონიების ნაწილი იყო. და ამ შრომაგასწორებით კოლონიებში კიდევ ადამიანებს ესე მარტივად არ ექცეოდნენ ეს ჩაგვრაზე დაფუძნებული სისტემაა თავიდან ბოლომდე. გარდა ამისა, ამ პერიოდში მოხდა მნიშვნელოვანი რამე, რომ ინფორმაციამ ძალიან სწრაფად დაიწყო გავრცელება. თუ მანამდე მე-19 საუკუნეში ინფორმაცია ან ზეპირსიტყვიერად ვრცელდებოდა, ან უკეთეს შემთხვევაში გაზეთების საშუალებით ვრცელდებოდა და ამ გაზეთსაც ტელეგრაფის ხაზსა და მატარებლის მოძრაობაზე იყო დამოკიდებული, რომ თბილისის გუბერნიაში გამოცემული გაზეთი ჩასულიყო ქუთაისის გუბერნიაში, ეხლა უკვე შეიქმნა ბეჭდვის ისეთი სისტემები, რომლებიც ადგილზე ბეჭდავდა ბევრ გაზეთებს და პრესით ხდებოდა მოსახლეობის მომარაგება, ანუ მოსახლეობა ინფორმირებული იყო. ეხლა ინფორმაციის სანდოობაზე და ხარისხზე ნუ ვილაპარაკეთ, ამ შემთხვევაში აი მექანის ვამბობ, ანუ ეს ინფორმირებული გახდა უფრო მოსახლეობა, ნუ ტელევიზიამ, რადიომ ხო საერთოდ თავდაყირა დააყენა ეს ყველაფერი. ანუ ეს ყველაფერი არ დაგვაუწყდეს, რომ მე-20 საუკუნეში ხდება, ანუ მე-20 საუკუნეში ცხოვრების ტემპი უფრო დაჩქარდა, უფრო დინამიური გახდა და ეს დინამიურობა და დაჩქარება მაინც ძალიან კარგად ჩანს ქართულ ფილმებში. და ელექტროფიკაციასთან ერთად ეს ხო ჰაერიდან არ მოდის ეს რესურსი, ძირითადად ამ შემთხვევაში ხდებოდა დიდი მდინარეების ან სპეციალური შესაძლებლობის მქონე მდინარეების დაგუბება და შემდგომში ჰიდროელექტროსადგურებად გადაქცევა. ამ დაგუბებას, რა თქმა უნდა, დიდი ცვლილებები მოჰქონდა ეკოლოგიურ სისტემაში. ხა ვინც ნამყოფია ენგურჰესის კაშხალზე, შეუძლია წარმოედგინოს ეს რამხელა ეკოლოგიური ჩარევა არის ამ ტერიტორიაზე, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც აი ენგურჰესის კაშხალს გაჩნდები და უკვე ზევიდან უყურებ ამ კაშხალს, წარმოუდგენელია რა მასის წყალია იქ დაგროვებული, იმიტომ რომ როდესაც საუბრობ და რიცხვებს ამბობ, ვითომ ვერ აღიქვამ, მაგრამ რამდენი რომ უყურებ ამ მასას და ამ სიძლიერეს, ეს რა თქმა უნდა შთამბეჭდავია. და ეს ყველა ცვლილებები ხდება მსგავსი პროექტების ხარჯზეც. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, რომ ამ დატბორვას ყოველთვის მოყვება სოფლების განადგურება. მაგალითად, ჟინვალის წყალსაცავის აშენების შემდგომ თუ ძველ ფოტოებსაც ვნახავთ, მაგალითად ანანურის ციხე, რომელიც გადაჰყურებდა დასახლებულ პუნქტს, ეხლა აღმოჩნდა, რომ გზის პირას არის. მაშინ, როდესაც ანანურის ციხე იყო დასახლებულ პუნქტს ზევით მდებარეობდა. ხანდახან ანანურის ეს წყალსაცავი, ჟინვალის წყალსაცავის დონე რო დაიწევს ხოლმე დაბლა, გამოჩნდება ის ძველი ხიდი, რომელზედაც ადრე ხდებოდა გადაადგილება და ძალიან საინტერესოა, რომ გამოჩნდება ძველი სასაფლაოს ქვები, რომელიც ასევე
ყოველწლიურად იტბორება, ისევ ჩდება და რა თქმა უნდა ყოველწლიურად ამათი გადარჩენის შანსი ნაკლები და ნაკლები. აღარაფერს აღარ ვამბობ სალოცავებზე, რომლებიც ასევე წყლის დონესთან არის კავშირში და იმ წელს ჩვენ ხედავთ თუ არ ხედავთ, მაგრამ მსგავს ინდუსტრიულ პროექტებს, მსგავსი რაღაცები თან სდევს. გარდა ამისა, მე-20 საუკუნეში ვერაულით გვერდს ცივი ომის გარეშე, ხო, ეს ცივი ომი დიდი არა მარტო იდეოლოგიური ჯახი იყო, არამედ რაღაცნაირად ინფრასტრუქტურაც ცივი ომს არის მორგებული, მაგალითად საბჭოთა კორპუსებს, რომლებიც საცხოვრებელ კორპუსებს, რომლებიც თბილისშიც და საქართველოშიც უხვად არის, ყველას ჰქონდა აი ამ ბირთვული შეტაკების შემთხვევაში თავშესაფრები, დაბლა, ეგრეთ წოდებული სარდაფები, რომელსაც დღეს უკვე მოსახლეობა საყოფაცხოვრებო დანიშნულებისათვის იყენებს, მაგრამ ეს ზუსტად ამ სამოქალაქო თავდაცვისთვის იყო განკუთვნილი. რა თქმა უნდა, მე-20 საუკუნეში შეიქმნა მეტროც და ეს ინფრასტრუქტურულად სხვანაირი გახდა და მნიშვნელოვანია ერთი ამბავი, რომ მე-20 საუკუნეში მოხდა მიგრაციები ძალიან დიდი. ეს მიგრაციები არ იყო ხშირ შემთხვევაში ნებელობითი მიგრაციები, ეს მიგრაციები იყო ძალადობრივი მიგრაციები, მოსახლეობის გადასახლება, ეთნიკური ნიშნით, მაგალითად ამ შემთხვევაში ვთქვათ, გერმანელების გადასახლება 51 წელს, 54 წელს სამხრეთ საქართველოდან გადასახლება მოსახლეობის, ეს არც ერთი ეთნიკური ჯგუფი უკან აღარ დაბრუნებულა. 59 წელს ბერძნების და სომხების გადასახლება აფხაზეთიდან და აჭარიდან და სომხების აგრეთვე თბილისიდან ესეც მნიშვნელოვანი ცვლილება იყო. 51 წლის გადასახლებები, მაგრამ ეს ყველაფერი თუ რაღაც დიდ პოლიტიკასთან იყო კავშირში, იყო შიდა მიგრაციული გადასახლებები, მაგალითად აქ უნდა აღინიშნოს ხევსურეთის და აღმოსავლეთ საქართველოს მთიელთა ძალადობრივი ჩამოსახლება ვაკეზე, რომ ისინი ინდუსტრიაში ყოფილიყვნენ ჩართული, განსაკუთრებით ქალაქ რუსთავის მშენებლობის დროს და რუსთავის განსავითარებლად. ამიტომ ეს ყველაფერი მე-20 საუკუნეში ხდებოდა საქართველოში და მნიშვნელოვანი ამბავი კიდევ, რითაც შეგვიძლია მე-20 საუკუნე შევაფასოთ, რომ მე-20 საუკუნეში ძალიან შეიცვალა კვების კულტურა. იმიტომ რომ თუ აქამდე სხვადასხვა კუთხეში უფრო სპეციფიკური კვება არსებობდა, ბუნებრივია რა რესურსიც ჰქონდა იმით იკვებებოდნენ, მე-20 საუკუნეში მოხდა კვების ინდუსტრიალიზაცია. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ხალხმა მთელ საბჭოთა კავშირში დაიწყო ერთგვარი საკვების კვება და ხშირად ეს ამ საკვებმა დანარჩენი ის კულტურა, რაც იყო საკვების, უბრალოდ გააქრო მანამდე საქართველოში. ანუ კვების კულტურასთან ერთად, რა თქმა უნდა, ამ გადასახლებებთან ერთად ბევრი ისეთი კერძი გაქრა, რომელსაც ეს ადამიანები გადასახლებამდე ჭამდნენ, იმიტომ რომ გადასახლების ადგილში ფიზიკურად ამისი ინგრედიენტები აიქ აღარ მოიპოვებოდა, იმიტომ ეს გადასახლება ხშირად გეოგრაფიულად სრულიად სხვა გარემოში ხდებოდა. ამიტომ ზოგ შეიძლება მე-20 საუკუნე ესეთი ტექნოლოგიების ცვლილებად მიაჩნია, მაგრამ მე-20 საუკუნე მოიცავს ტექნოლოგიების ცვლილებასაც, რეპრესიებსაც, ძალადობასაც და ახალი ტიპის ყოველდღიური ცხოვრების შექმნასაც, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ერთად ხდება და არა განცალკევებით. ამიტომ არის საინტერესო მე-20 საუკუნის შესწავლაც, მსჯელობაც და მერე ლაპარაკიც.